მოგესალმებით მეგობრებო, მე მოკლედ დავიწყებ ტოკაბოკის გადაღებას, აბა სულ ცოტა ხანია რა. ანუ მაგალითად თქვენ დამიწერეთ ვინმემ კომენტარი. ან მაგალითად გავუკეთო ორ წვა. ხო, ასე დამიწერეთ რომელიმე კომენტარი, მაგალითად შედი ბიჭის თმებში, თმები გააკეთე ბიჭის თმები. ოთხი მაგალითად, 1 2, მე ნახავ მაგ კომენტარს და გავითვლი. 1 2 3 4. აი ეს გამოვიდა. ხუთი რა. ხუთი იყოს. მერე მე ოღონდ შენ აღარ უნდა დაწერო, სხვა უნდა მითხრას ეხა, სხვა კომენტარს, მაგალითად მითხრა გამიკეთე რვაო. ანუ გავუკეთოთ რვა, უბრალოდ ეს შვიდი ვქენი რა, ისე. ხო და ეხა აუცილებლად უბრალოდ ამას გავაკეთებ, უბრალოდ უნდა მითხრათ, ანუ სად შევიდე, კაბაში შევიდე, მე რამდენი კაბაში შედი, მერვე რიცხვი და მიწერთ ან სხვა რიცხვი. აი ამ გმირზე დავიწყებ. ეხლა ნეტა ვნახოთ პირველი ვინ იქნება. კარგად, მიყვარხართ.